მოგესალმებით. მოკლედ კიდევ ერთი დღეა. კვირა დღე. ხო და რა ვიცი, ვეცდებით რომ რამე საინტერესო კერძები შემოგთავაზოთ დღესაც. მე გადავწყვიტე ესე რომ ყველა ამზადებს, უმეტესი ოჯახი ამზადებს ამ კერძებს, ახლა რასაც მე კომშის დესერტს გავაკეთებ და აპეტაიზერს გავაკეთებ გოგრის. კომშით ვამზადებ დესერტს და გოგრით ვამზადებ აპეტაიზერს. ორივე ცხება, ხუმელში უნდა გამოვაწყოთ. ანუ ჩვენებურად, ძველებურად შევწვათ. ეხლა ცხება ახლებურად. კომში რა თქმა უნდა კომშს ამ გამოვგულოთ, მერე უნდა დავამატოთ ჩირეული, ნიგოზი, თაფლი. ყოველთვის ბარბარობა ახლოვდება ნინო და ჩემს ოჯახში კომში და გოგრა არის ბარბარობის პირველი ხო სეზონიც არის და გადავწყვიტე რომ ბევრმა ადამიანმა იცის დარწმუნებული ვარ და 1000 ვარიაცია კეთდება კომშისაც და გოგრისაც, მაგრამ როგორც ჩემს საკუთარ სახლში ვამზადებ, ისე მოვამზადებ აქაც სახლურად. შავი ქლიავის ჩირი და გარგლის ჩირი. ნიგოზიც დაჭირდება 200 რაც მეტი გაქვს მით უკეთესი ჭამაქონებასია. არა, მეტი, მაგრამ თუ არ ჩაეტია იმ ხო, არა, შეიძლება აი მოდი ჩვენ მაყურებელს კარგად რო გავარკვევ, ორნაირად ვამზადებ ხოლმე. გატარებული ნიგოზი კარაქით და იმით თაფლითაც ჩამიდია და გამიკეთებია და ჩირეულითაც გამიკეთებია. ეხლა რატო გადავწყვიტე ჩირეულით? მასკარპონე მაქვს, გავაკეთებ უცბად სწრაფად რომ მომზადეს კრემი. შეიძლება გაკეთდეს კრემი ზემოდან ბეზეთით, რავი, ძალიან ბევრი ნახინით შეუძლია უცბად ადამიანს დაადოს, ვისაც რა აქვს. მოხარშული კრემით, ვისაც რა გაქვს და ამ შემთხვევაში ხა გავაკეთებ მასკარპონეს, ძალიან იოლი მოსამზადებელი კრემია მასკარპონე და მასკარპონე არის 250 გრამი კრემყველი, კრემყველი, 2 სუფრის კოვზი, შაქრის პუდრა რა თქმა უნდა და 2 კვერცხის გული. თაფლი დაჭირდება ალბათ 1-2 ეხლა შენ კომშით დაიწყებ ესე იგი კომშით დავიწყებ პირველ რიგში. მე მოგეხმარო გინდა რამე მინდა რომ მომეხმარო რომ ამოვიღოთ და მალე მოვრჩეთ ამ კომშის. მაგრამ ხედათმანი არ მიკეთე, მოდი ისევ შენ გააკეთე. ეკა შენ გამოგცა ჩვენი მაყურებლისთვის რომ გეთქვა იმდენად სწრაფად გინდა რომ გააკეთო და მალე გვაჭამო და მალე დაგვანაყრო რომ სადაცა ვართ. ისევ რესტორან გორგასალში ვართ. დაუბრუნდით ჩვენს რესტორან გორგასალს და ზუსტად შეესაბამება ინტერიერი და დიზაინი კერძებს. ძველებური ქართული ჩაროზი და ძველებური ინტერიერი, ძალიან ლამაზი გარემო და უგემრიელესი, აი რო იტყვიან, აი ნამდვილი ქართული უგემრიელესი გარემოა რა, ესე რო ვთქვათ. ეს უნდა არა გაქვს გულის ამოსაღები? არა მაქვს ახლა გულის ამოსაღები, არ წამომიღია, მაგრამ ძალიან არ მინდა რომ გული ამოუღო, იმიტომ რომ მირჩევნია კომში უბრალოდ გულებს ამოუღებ და ცოტა მეტ კომს დავტოვებ. ცოტა მეტ კომს დავტოვებ, მაგრამ მე ჩირეული აღარ ჩაეტევა ისეთნაირად. მაინც ჩაეტევა, დიდი ის არის ნინო. ზოგს უყვარს, ზოგ ადამიანს უყვარს რომ სულ ხელს ტოვებს კომში და მე მინდა რომ კომში იყოს ბევრი. ხოთა შორის მე რას ვაკეთებ ხოლმე ეკა, ეხა გეტყვი. ზევით აი გაჩვენო, შენ ხო ესე ზედა და ქვედა ნაწილი ორივე მოვაჭერი? იმიტომ რომ კარგად ხო უნდა დადგეს ეს ნინო. კომში, იმიტომ მოვაჭერი. ხო, გასაგებია. მე ზედა ნაწილს ესე ქუდივით ვტოვებ ხოლმე და ზემოდან ვაფარებ. ვერ დავაფარებ, იმიტომ რომ კრემს უკეთებ მერე და აზრი არ აქვს იმის დაფარებას. უმასწავლი ნინო რა უნდა გავაკეთე. აი ბატონო არ გასწავლი პროფესორი. ეხლა გამახსენდა ერთ კარგ დროში მე და ნინო ვამზადებდით კომში და მეუბნეოდი გულები არ გადავყაროთ სამკურნალოა, გულები არ გული აიღო. კურკები აიღო და ყრის ქვაბში რომ აი ესაო სამკურნალო არისო და გამოდგებაო, მოდიო ჩავაყაროთო საჭმელსო და მე უთხარი კაცო ეგა ხველების წამალია და ეს ხალხი არ ახველებს, არ არის სუდაცი. შივრები მოდიან უნდა ვაჭამოთ. მე კომშის დამუშავება არის ძალიან რთული. ხო და ჩვენ გადაცემას ქვია მარტივი რეცეპტები. იმდენი რამე გიდევს აქ მთელი მაღაზია აქვს წამოღებული. რაღა მარტივი გამოვიდა. რა გავაკეთო, აი რა წყალში გადავარდე, ჭირდება და რა მოვაკლო. სულ მასკარპონეთი აკეთებდი ახლა კომში და აკეთებდი ხომ და ვისწავლე ხო ვიძახი ხა დავიხვეწე, ვისწავლე. მასკარპონეს სახელს კი ვერ მიმახსოვრებდი ხოლმე და ხელზე და შორის ალკაპონეს უძახდა. ხო. ეკა მასკარპონეს გახსოვს? არ ვიცოდი ეს ევროპული პროდუქტები და ისინი ხა უფრო სხვანაირად განვითარდა.
ეხლა რაც ეკა სამეგრელოში გადავიდა, იქ მასკარპონე არის სულ ყველა კუთხეში, იმას რა ქვია, ელარში მასკარპონე დაადებენ ხოლმე და ისე ჭამენ. მასკარპონე ელარში და ღომს არ ჭირდება, შეიძლება მოცარელა გეთქვა და ეხლა რატო კრემყველია, რასაც მინდა იმას წაუსმევ და იმითი შევჭამ. ეს კვახე კომში დადიპოვე გაფიცეფერდი. დანის ბაზარში? წეროვანში ჯერ დამწიფებულა და ცოტა მკუხე კვანხე კომშია. ნელა ეხა ხელში არ გაიყარო. გამაბრალებს მე მელაპარაკებაო და ხელში გავიყარეო. ნინო მე მარტივი არ მიყვარს არაფერი. საერთოდ რაც რთულად გადაცემას ქვია მარტივი რეცეპტები პუტკუნებისგან, მარტივი და ეხა რო დადგება ადამიანი და ამას 3 საათი ამ იმას დაუწყებს გულის ამოღებას. მიდი დალი ეხლა ეს კოკაკოლა ტვინი თუ გაგიბურღე ეს და გამშვიდებს და გაგიხსნის აზროვნებას რომ მარტივად გააკეთო. მოგეთ კომში გამოვგულე და ეხლა დავიწყებ ჩირების მომზადებას. წვრილად დავჭრი, მე არ მოვთუშავ და არ მოვბრაწავ და კარამელი მინდა რომ კომშივე ყველაფერი ერთად მოიწვიოს. არომატებს გაუშვებს კი, მეც ეგრე ვაკეთებ ხოლმე, არ მოყვარს ცხიმში მოთუშული ჩირეული. ხო და ვნახოთ ეხლა რა გამოგვივა, როგორ მოეწონება ნინოს და მე თქვენ გადმოგცემთ მე ეხლა ერთ შენიშვნას მოგცემ, რაც არ არის აქ და რაც აუცილებელი არის მაგ დესერტისთვის. აბა რა? ვანილი არა გაქვს. ვინ გითხარ რო არა მაქვს ნინო? ბოდიში ვერ გავახილეთ და დარიჩინიც მაქვს. ვერ დავინახე. დაგე დარიჩინი? დარიჩინი ბევრი არ გავუყურე. არა, ძალიან რაც მე არ მიყვარს ვაშლს უხდება, აი როცა ვაშლს წვავ. ნინო, მე იმითი. ნინო. უხდება ვაშლს დარიჩინი და თუ არ გაუკეთებ. ნინო, უკეთებ კონიაკს, რომს კიდე. რომი, კი ბატონო, გასაგებია. რომი, მე ახლა ერთ გეტყვი, კომში არ გაუკეთო. მასკარპონეს კრემში ამოიყვანე რომი. მე ხო იცი? საკონდიტრო განათლება მაქვს და ამიტომ გეუბნები რომ რასაც გეუბნები ის გააკეთო, რომ კაი გამოვა. კიდევ კარგი ნინო მყავს, რომ რა მეშველებოდა. თითები არ მიიყოლო. რა მეშველებოდა, აი წარმოგიდგენიათ ხალხო. არაფერი არ გეშველებოდა. ვერც საჭმეს გავაკეთებდი, ვერც ვისაუბრებდი, ვერც ჩავიცმე. ეს პური? ეს პური უკვე იმაზე გოგრაზე რომ გადავართ, მე ვისაუბრებ მაგას. აჰა, გასაგებია, ბოდიში. შენ გავაკეთოთ დესერტი. როგორ ჭრი ესე იგი წვრილად, ხო? ხო, წვრილად, რომ ადვილად და აკუცმაცი, ანუ ადვილად კარამელიზაცია მოხდეს, შიგნითვე ჩაი თუ თქოს, იმიტომ რომ როცა არ შუშავ ნინო და რომ იმას კაფაზე არ ვაკეთებ, ვცდილობ რომ წვრილად გავაკეთო. ეხლა გადავალ ნიგოზის დაჭრაზე, გატარებულს არ უკეთებ, ამასაც უხეშად დავჭრი. აი ესე. ცოტა გატარებული დაუმატე, მასა უნდა შედგეს. ეგ ეწავა ნინო, ჯერ ხო არ ვღურებ. მითხარი აბა. არ უკეთებ გატარებულს ოიძახი. არ უკეთებ გატარებულს, ზემოდან მოვაყრი მასკარპონეს უკვე გატარებულს დიზაინს. გულსართში აურიე ცოტა. დამიჯერე რასაც გეუბნები. კაი, ცოტა აურიე, რომ ისა მასა უნდა შედგეს, უნდა იყოს აი მასა რასაც ქვია, ესენი ცალ-ცალკე იმას იზავს, რა ქვია. გადავაგადმოვა. ეხლა ამ ნიგოს მოვჩები დაჭრას ამ ნიგოსის, გადაურევ ნიგოსაც, მე დავუმატებ რომს, ცოტას და მე ცოტას მასკარპონეში დავუმატებ თაფლს, ვანილს, ლიმონის თეტრას არ უკეთებ? არა, ლიმონის თეტრას არ უკეთებ და მე მგონი არაფერი არ მავიწყდება. და всё, შევასწავლებ. ამ ყველაფერს და გამოვტენი კოლხს. ეხლა გადაგაკ გადავიტან ეხლა ამას. მე რას აკეთებ? აქ ცოტა წყალს დავასხავ ნინო და თოლგას გადავაფარებ. იცი რატო გადავაფარებ? მე უფრო სწრაფად მოითუთქება. მოკლედ შიგნით შიგთავსი აქვს შავი ქლიავის ჭირი, გარგლის ჭირი, წვრილად დავჭერი, ნიგოზი უხეშათაც დავჭერი და როგორც მირჩიე, ისიც გადაურიე. თაფლი, რომი, კონიაკი, რომი გადაურიე. მაინც მაგაში ვანილი, ამაშიც და იმაშიც, მასკარპონეში. მე დამაცადე. გასწავლი. არ მინდა შენი სწავლა, შენთვის იცოდე. ხო, მიდი, კაი. აი ესე მირევს მე რა, რომ ისა დავიბნე. მოკლედ რომი გადაურიე და თაფლი. და ეხლა ერთ გასწავლი კიდე, ერთ რაღაცას გასწავლი, მერეც გამოგადგება. წყალი კი არ დაუსხა მას ეხლა. ღუმელში რო შედგა, ყინულები დაყარე ზედ, რომ მე ნინო დამანებე თავი ვერ გენდობი. ნინო ეხლა შეშულდა რომ მე მოვიფიქრე კომშის მომზადება და ამან ვერ მოასწრო. რა შეშულდა მაგის კლიტინის თავისა და ნერვების სადა მაგ მარტივი. ნინო გადადე იქით. მომენტ.
ეხლა დავიწყებთ გოგრის გასუფთავებას. გოგრა არის გარეცხილი, რა თქმა უნდა, გაწყრიალებული. მოკლედ ესეთ ლამას პატარა გოგრას ავიღებ. ამ თავს მოვაგზრობ. ეგ უნდა დაჭრა ეხლა? არა, ამას უბრალოდ გავჭრი, რომ შესაძლოა და გავასუფთავებ შიგნიდან ნინო. რომ შეიწვას ღუმელში. კი, აი ესე გადავჭრი, ნახე რა ლამაზი გოგრა. რატო? მაინც უნდა ამოვიღო. ასე ორად გაჭრის გამოაცხობდი და ძალიან გემრიელი იქნებოდა. არ გეცოდებით ხალხო, ხა? არ გეცოდებით ხალხო, ამდენი ჭკუის სწავლება არ გეცოდებით? ვისემ ჩერა გითხარი. გაიანეს ბაწავს ახლა. მე არავის არ ვბაძავ, ეკაკი არა. გაიანეს ბაწავს. მე რო ვინმეს ბაძავდე ნინო. რა სამბო. ბებია ჩემი დაჭრიდა ხომ ესე? კარგად გახურებული. თუ არ ბაძავს, მე რო ვიტყოდი ხოლმე, რომ ბებია ჩემო მასწავლაო, დაიწყებდა ხოლმე ჩემ ქილიქს. ბებია მისი, ბებია მისიო. თუ არ მომბაძე ახლა. გოგო, სხვა რატო ბებია არ მყავდა? შენ მე მომბაძე ახლა ზუსტად ბებია ჩემი. რა მომბაძე გოგო, ბებია ჩემი, საჭმელს არ აკეთებდა თუ არ ვიმაშრებოდა, არ წვავდა გოგრავს, ან ჭამს არ აცხობდა. აქამდე რა ხსენებდი ხოლმე და ეხლა სულ იმის ხსენებაში ხარ და იმიტომ რომ მე მბაძავ. რატო ბოშავე ხალხო? არ მაცდის ინგრედიენტების ჩამოთვლას რა გავაკეთე. მოკლედ გავასუფთავე ეს ჩვენი ლამაზი გოგრა. კვახია თუ გოგრაა? გავასუფთავე, ესე გასუფთავებული არის, ესე გასუფთავებულია. კოვზით ამოიღე ესე. არ უნდა ნინო დაწნადი იყოს ესე. მე რეკეთოსავ. არ უნდა, რაც ეს სამყონალოა. ეს უხო გავასუფთავე ეს გოგრა, პატარა ლამაზი გოგრა, გავასუფთავე, შეგიძლიათ ქართული გოგრაც გამოიყენოთ, რომელი გოგრაც გაქვთ არ აქვს მნიშვნელობა. გადავიტან ახლა ამას და მე ჩამოვთვლი ინგრედიენტებს, რა ჭირდება გამოსაცხობად, აი ეს გადავიტან ამ ლამაზმა გოგრებს, ამას მოვაყრი მარილს ცოტას და ცოტა ზეთსაც მოვასხავ. ამასაც გადავაფარებ, იმიტომ იმას რა ქვიან, ამ ხაღალს რა ქვიანო? ალუმინის ხაღალს გადავაფარებ, იმიტომ რომ არ მინდა რომ დაიბრაწოს, იმიტომ რომ ეს გულები უნდა ამოვიღო, როდესაც შეიწვება, გადავიტან ჯამში, თასზე და ნიგზით შევკაზმავ ჩვეულებრივად როგორც მხარს ვამზადებ. აქ მაქვს მოხრაკული, მობრაწული ხახვი, კარამელიზირებული, სადღაც ერთი კარგი მოზრდილი თავი. 200 გრამი ნიგოზი დაჭირდება, მინდა რომ ცოტა უფრო მეტი ნიგოზი გავუკეთოთ, მიყვარს და გემრიელია. ნიორი 2 კბილი, ალბათ 10 გრამი ნიორი დაჭირდება. ეს ამაქვს სუნელები შეზავებული, მიქსი. უცხო სუნელი და ყვითელი ყვავილი, ძალიან ცოტა ხმელი ქინძი არ ვხმარო, არ ვიყენებ ხოლმე ხმელი ქინძს, ამაში ერთად არის შეზავებული, წითელი წიწაკა წვრილად დაფქვილი, მარილი რა თქმა უნდა და მწვანე ქინძი. მე მგონი არაფერი არ მავიწყდება. კაი, всё, საქმე ლაპარაკის ნაცვლად გადავედით ახლა დეტალებზე, რას ვაკეთებთ? მიგვაქვს ეხლა ამას გადავაკრავ ამ ხაღალს და წავიდეთ ღუმელში შესაძლოა. მოკლედ, ჩემო ძვირფასო მაყურებელო, შეიწვე ჩვენი შიგთავსიანი კოლში დესერტი და გამოცხვა გოგრაც. და ეხლა მოდი ამას გავუკეთებ კრემს, მასკარპონეს, ყველის კრემს. რა ქვია ნინო? მასკარპონეს? როგორი ყველია? კრემჩის. ავიღოთ ცეთი პატარა ჯამი, ამას ჭირდება 2 ანუ იცით რას მიაქცეთ ყურადღება, რამდენი გრამიც არის 100 გრამზე უნდა 1 კვერცხის გული და 1 სუფრის კოვზი შაქრის პუდრა. 100 გრამზე, ანუ რამდენი მასკარპონეც გვაქვს, რამდენი გრამიც, იმდენი კვერცხის გული და იმდენი მართლა საოცარი ის არის კრემი, მართლა. 2 სუფრის კოვზი პუდრა ჭირდება. აი 2 სუფრის კოვზი ძალიან არ მინდა რომ დავატკბო. და დავამძიმო და ეხლა ავქვეფავ ამას კარგად გათეთრებამდე და მერე დავამატებ მასკარპონეს. მოვამზადეთ ძალიან იოლი და მარტივი მასკარპონეს კრემი, კვერცხის გული, ის რა ქვია, შაქრის პუდრა, ცოტა რომი და ვანილი აქვს ამ ყველაფერს. ეხლა გადავიტანთ ამ ლამაზ კომშებს. მომეცინიო დავადოთ ეს. მოიჭიდე? ლამაზად ამოიღე. აჰა. აი ლამაზად ამოიღებთ? რანაირად ამოვიღო ლამაზად, ნინო, ეს უნდა ჩადნეს. ეხლა ნახე როგორ ჩადნება ცხელი რო იქნება. აი ეს პუდრს, აი ესე ნინო აქეთ იქით მოვაყრი, მაინც სერვირებისთვის ლამაზად. აი სამთალია და უხდება. მოდი ნიგოზიც მოაყარე ზევიდან. ფიფქები, ხევა და
ესე უბრალოდ მოვაყაროთ ეს თავისივე ნიგზები. ძალიან ლამაზად გამოიყურება. აჰა. ჩვენიერი დესერტია, ქართული დესერტი. ზუსტად ნამდვილი ქართული დესერტია იტალიურ მოტივებზე აწყობილი. ეს ჩვენი ერთი კერძი, ეს დესერტი მოვხში და ეხლა ძალიან სწრაფად მოვამზადებ გოგრასაც, აი ძალიან სწრაფად. ამ გოგრას მოკლედ შემწვარს, გამომცხვარს, ესე ამოვიღებ. ეხლა აი ამას ხო გავარჩევ. აი ესე ცხელ-ცხელია ჯერ ისედაც ჩვენი გოგრა. ეს ხახვი, ეს შესაძლებელი საკმაგი. დაახლოებით ხო ჭირდება მას 15 გრამი. ძალიანაც არ მინდა რომ გემუები წავიდეს სადღაცას, ეს ცოტა ძმარი. აი ესე. მე დავამატებ. ეს ღვინის ძმარია ხო? ღვინის ძმარი, ეს მწარე წიწაკა, ძალიან ცხარე წიწაკა და ძალიან ბევრს, აი მინდა რომ გოგრის გემო შეინარჩუნოს. ნიორი? ამ ჩვენი მაყურებელი, რომელიც უცბად სახში ხილი აქვს, ჩირი აქვს, თხილი აქვს, უცბად გააკეთებს, გაამზადებს და ასე შემდეგ. ეხა კოკაკოლას და შემწვარი გოგრა რო დარჩება, ან მოხარშული და არავინ აღარ მიირთმევს და მინდა რომ გავახალისო, გადავაახლო და მიგოს დაუმატებ ასე სუნელებს რაღაცებს და არაჩვეულებრივი სალათი გამოდის ხოლმე. ზუსტად გადასარევი. დავამშვიდობოთ ახლა ჩვენს მაყურებელს და მადლობა გადავუხადოთ რესტორან გორგასალს ჩვენი კიდევ ერთხელ მიღება და მასპინძლობისთვის. მომავალ შეხვედრამდე, მომავალ კვირამდე კიდევ ახალი საინტერესო კერძს შემოგთავაზებთ. ნახვამდის. კოტვარჭამე. მე? გოგო, იმდენი გავსინჯე, რომ ის რა ქვია, ანუ ის იმიტომ არ ჭამე, რომ ის რაღაცები ჩაგიყარდა ვერც გაიგე. იმაში? ხო. არაფერი არ არის, იმიტომ რომ სანამ შენ შემოხვედი უკვე
ხო გაიტანე 4 ცალი და შემოიტანე 3 ცალი. უკვე გზაში ქონდა შეჭრილი ერთი და ასე რომ არაფერი არ ურევია ნამდვილად.